მაგ გაჭირებულს დედმამა ყავდა, ოჯახი იყო ძალიან ღარიბი ოჯახი იყო, ღარიბი და დედმამა შრომობდა დღე და ღამე და ბევრი შვილები ყავდა დღე-იგე 5-6 შვილი იყო დამძმანი. ხო და ამიტომ ძალიან ადრე გამევიდა ქუჩაში სიმონ. პირველი სროკი ეიკიდა მაგან, კაროჩე, კარმანიკობაზე რაფერ, აი, კაროჩე, კარმანიკთან ერთად დარბოდა, ბაღანე იყო და დარბოდა, ალბათ ეხმარებოდა, უყურებდა, სწავლობდა იგი აგი და რო დეიწვა იგი რო გადაცა ამას საფულე და იგი კი დატყდა, ხო და აი დეიჭირენ გეიე, ხო და ამან ეიღო მის თავზე და ბაღანამ სიმონ 13 წლის 14 წლის ბაღანამ ეიღო მის თავზე და გარეკა სროკზე მაგის დედავატირე, ხო და შენ წარმოიდგინე იმ პერიოდში და ვითომ ამბობენ, ვითომ პირველი სროკიო იჩხუბაო და დანა დაარტყა ვინმესო, ხო და არა, მაგი არა სწორი, სწორია რომ ჯიბგირობაზე დეიჭირენ, იგიც კი და პროსტო დაზდებდა ჯიბგირს და იგი წეიწვა და კაროჩე ამას ჰქონდა უკვე საფულე, იგი დატყდა და აი გაქაჩენ. ზუსტად 54 წელი აქვს ნაჯდომი. სულ კალიმაში, სულ ციმბირში, სულ სიცივეში, შიმშილში სიმონ და რეჟიმი უბედური და ხო იცით აი კომუნისტების დროს და წარმოიდგინე კაცმა სიმონ იქანე თავი გეიტანა და გეიტანა კი არა, პროსტო აი ვაჟკაცი კაცის სახელით და ქურდი და წარმოიდგინეთ ასე ადვილი არაა რომ იცოდეთ ჩემო ტკბილო ხალხო, გულაგის დროს სროკების მოხდა ტიშტო, ჯერ ერთი იქანე რა სიცივეები იყო და რა უბედური კლიმატი იყო, იქით პროსტო ავადმყოფობები იყო, წინგა, ხალერა, მალერა, ტუბერკულოზი, მაშინ ვერ არჩენდნენ სიმონ და კლავდა ხალხს, მაგრამ აი გადარჩა ეს საცოდავი და ასე 54 წელი მეიხადა, წარმოიდგინეთ.